საქართველოს ხელისუფლებასთან კომუნიკაცია რამდენიმე საათის წინ ვლადიმერ პუტინმა თავად დაადასტურა. რუსეთის პრეზიდენტმა ბიზნესმენებთან შეხვედრისას აღნიშნა, რომ სავიზო რეჟიმის გაუქმებისა და ავიამიმოსვლის აღდგენის საკითხს კრემლთან თავად საქართველოს ხელისუფლება აყენებდა. Უფრო კონკრეტულად რა საცხადებს კრემლის ლიდერი ამის შესახებ ნათია ტრაპაიძეი საუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. Ეხშეილება ითქვას, რომ ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტმა საქართველოს მთავრობას დამოუკიდებლობის დღეს საკმაოდ სკანდალური განცხადებით მიულოცა, ის რაზეც საქართველოს ხელისუფლება ამდენი ხნის განმავლობაში არ საუბრობდა საჯაროდ და ყოველ შემთხვევაში არ ადასტურებდნენ რუსეთის ხელისუფლებასთან პირდაპირ კომუნიკაციას. ვლადიმერ პუტინმა დღეს ღიად თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან არაერთხელ იყო დაყენებული საკითხი უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით და ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით და პუტინმა თქვა, რომ მან პირადად მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღედგინა ისევ უვიზო მიმოსვლა და ფრენები საქართველოსთან. ის რამდენიმე მიზეზზე საუბრობს, რომელიც ამ გადაწყვეტილებას საფუძვლად დაუდო და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე კომიკური არის ის, რომ პუტინი ზრუნავს იმ ადამიანებზე, ვისაც შვებულებები ეწება და სურთ საკუთარი შვებულება საქართველოში გაატარონ, ისიამოვნონ ქართული კუხნით და ბუნებით. ვლადიმერ პუტინმა როგორც ჩანს კარგად გაიგო საქართველოს მოსახლეობის გზავნილის და ის გაოცებულია იმ რეაქციებით, რომელიც ფრენების აღდგენას მოყვა. Действительно, это было моё решение. ნამდვილად ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება და ჩემი წინადადება. ეს დაკავშირებული იყო შვებულებების სეზონთან. დავხმარებოდით იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ბიზნესი და ჩვენს მოქალაქეებს, რომლებსაც უყვართ საქართველო, მისი ბუნება, კულტურა და სამზარეულო. იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოში რუსეთთან ნორმალური ურთიერთობების დამყარებას ცდილობენ. ჩემთვის რეაქცია, რომელიც ამ ყველაფერს მოყვა, სრულიად მოულოდნელი იყო. მეგონა ყველა იტყო და გმადლობთ, კარგია. არა, ამოვარდა რაღაც სრულიად გაუგებარი ხარიშხალი ამ საკითხებზე. ძალიან უცნაურია და უბრალოდ გულწრფელად რომ გითხრათ მოულოდნელი. როცა ვუყურებ გვერდიდან ფიქრობ, სრულად გაგიჟდნენ თუ არა. ის რაც მათთან ხდება გაუგებარია. საქართველოს ხელისუფლებამ არაერთხელ დააყენა საკითხი, რომ აღგვედგინა უვიზო მიმოსვლა, ავიარეისები და გადაზიდვები. ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით. რა ხდება საქართველოს შიგნით, ეს მათი საქმეა და ეხლა ხალხმა თვითონ გადაწყვიტოს რა გზით უნდა სიარული. ჩვენ მზად ვართ ჩვენი გზის ნაწილი გავიაროთ. Როგორც ვთქვი, ჩვენ ვდგავთ ნაბიჯებს და ასე გავაგრძელებთ. Იმის და მიხედვით თუ როგორი რეაგირება ექნებათ ჩვენს პარტნიორებს ამაზე. Სავარაუდოდ რუსეთის პრეზიდენტისთვის ჯერ არ უთქვამთ, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას სურს ევროპაში ევროსტრუქტურებში გაწევრიანება და საქართველოს მომავალსაც ხედავენ სწორედ ევროპაში და რუსეთთან დაახლოება და მეგობრობა არ უნდათ. Როგორი იქნება შემდგომი ნაბიჯები ეს არ ვიცით, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ საქართველოს ხელისუფლებამ მოლაპარაკებები დაიწყოს უკვე პუტინის საქართველოში ვიზიტზეც.